ნებისმიერ პოლიტიკურ პარტიას გააჩნია თავისი მოქმედების ინსტრუმენტები, ასეა ნაციონალური მოძრაობის შემთხვევაში. მოაკეთრო შევაჯამოთ ის ინსტრუმენტები, რომელსაც ეს პოლიტიკური მოძრაობა იყენებს და ცდილობდნენ ქვეყნის მართვას, თავისუფლად შეიძლება დაიყვანო ის ორ მნიშვნელოვან კომპონენტამდე, ტყუილამდე და ცინიზმამდე. ტყუილზე სხვა დროს ვისაუბრებ, დღეს თქვენს ყურადღებას ცინიზმზე შევაჩერებ. საერთოდ ცინიზმის განმარტება, რომ ნახოთ ის როგორც ალბათ ყველაფერი ძველი საბერნეთიდან მოდის და საკუთარ თავში გულისხმობს საზოგადოებრივი ნორმების, მორალის წარმოდგენების მიმართ გულგრილ დამცინავ ნიჰილისტურ დამოკიდებულებას. მიუხედავად ამისა, დღეს ესეთი სიტუაციაა, რომ მაგალითად კულტურაში ცინიკური მთავარი გმირები ძალიან დიდი პოპულარობით სარგებლობენ. მაგალითად ექიმი ჰაუსი, ექიმი კოქსი, მენტალისტი მთავარი გმირი პატრიკ ჯეინი, შეროქოფსის თანამედროვე ვერსია. წარმატებული ცინიკური გმირები არიან, რომელთა დამცინავ და საზოგადოებრივი ნორმების უარმყოფელი ქცევები, საუბრები, მახვილგონირული შენიშვნები მაყურებელთა აღფრთოვანებას იწვევს. მაგრამ ერთია ცისფერ ეკრანზე გაცოცხლებული გმირები და მეორეა, როდესაც ცინიკური ადამიანები შენს ქვეყანას მართავდნენ და ქმნიდნენ პოლიტიკას. ისე მოხდა, რომ ხელისუფლებაში მოსვლის დღიდან ნაციონალურმა მოძრაობამ აღმოაჩინა, რომ არსებობს საზოგადოებრივი მორალი და არსებობს ასევე მორალი, სადაც თვითონ წყვეტენ რა არის კარგი, რა არის ცუდი. მაგალითად, ნაციონალურმა მოძრაობამ თავისი პოლიტიკური კარიერა კორუფციასთან ბრძოლის ეგიდით დაიწყო. შეიძლება გახსენდეთ საკრებულოს თავმჯდომარე მიხეილ სააკაშვილი და მისი გამალებული ბრძოლა კორუფციის წინააღმდეგ. თუმცა ამის საფუძვლად საკმარისი იყო ხელისუფლებაში მოსულიყვნენ, რომ კარგად გამოჩნდა მათი რეალური სახე. სწორედ მათი მართველობის დროს ჩამოყალიბდა ისეთი ელიტური კორუფციის სისტემა, რომლის შედეგად ნაცების უამრავი ჩინოვნიკი საბოლოოდ ციხეში აღმოჩნდა. ყველაზე ნათელი მაგალითი ოდესღაც პოლიტიკური კორუფციის წინააღმდეგ ერთ-ერთი მთავარი მებრძოლი გიგი უგულავაა, რომელიც საკუთარი მერობის დროს გაფლანგული 10 მილიონი ლარის გამოთ საბოლოოდ ციხეში აღმოჩნდა. ასევე ალბათ ყველას გახსოვთ ცხონებული ნოდარ ხადურის მიმართ განხორციელებული ბულინგი. ადამიანს მისი სამსახურის მიერ ოფიციალურ შეხვედრაზე შეკვეთილი საჭმელები გაუხსენეს და მედიის მეშვეობით აბულინგებდნენ. ამას იგივე ადამიანები ახორციელებდნენ, რომლებიც ოფიციალურ შეხვედრებს სტრიპტის ბარებში ატარებდნენ. ამას არც უარყოფდნენ. თუმცა ცინიზმის და განსაკუთრებით პოლიტიკური ცინიზმის ალბათ ყველაზე ნათელი მაგალითი, რა თქმა უნდა, ბაჩო ახალაია. ადამიანი, რომელმაც საკუთარი კარიერა ადამიანის უფლებათა დამცველობით დაიწყო. მეტიც 24 წელს ასაკში სახალხო დამცველის მოადგილეც იყო და მისი დაწინაურება იმ მოტივით მოხდა, რომ საჭე დახსრულების სისტემისგან შორს არ იდგა. ის იცავდა პატიმრებს და ადამიანის უფლებებს და ამ სისტემაშიც მივიდა იმ მოტივით, რომ ის შეცვლილი და შევარანდისეულ ჩამოყალიბებულ სისტემას. შედეგები ყველამ ვიცით. დღეს ბაჩო ახალაია სახეა ციხეებში ადამიანების წამების და იმ საშინელებების, რომელთა მაგალითებიც კიდევ უფრო კარგად ხელისუფლების შეცვლის შემდეგ გავიგეთ. თუმცა ნუ დავუკარგავთ ნაციონალურ მოძრაობას უნარს და წესონ პოლიტიკური თამაშის წესები უამრავი მიმართულებით. მაგალითად, დღეს ძალიან პოპულარულია საჯარო სამსახურების კონტროლის მიზნით სხვადასხვა არასამთავრობოების შექმნა, რომელიც საჯარო ფულის ხარჯს აკონტროლებენ. ყველაზე ირონიული ის არის, რომ ამ ორგანიზაციების პირველი ნაკადის დაფინანსება პრეზიდენტის სარეზერვო ფონდიდან მოხდა, იმ ფონდიდან, რომლის არაადეკვატურ ხარჯვაზეც ლეგენდები დადიოდა და ორიოდე ოპოზიციონერი პოლიტიკოსის გარდა არავის ადადებდა. მიხეილ სააკაშვილმა იმის შემდგომ, რაც თავად წააგეს საპარლამენტო არჩევნები, შინაურ ლიბერალურ წრეებში NGO სტარტაპების დაფინანსება გადაწყვიტეს და ფული მისცეს მათ მოკავშირე ლიბერალებს, რათა მათ ეკონტროლებიათ ფინანსები, რომელთა მარცხნიერი ხარჯვა მანამდე არასოდეს ადარდებოდა. ცინიზმის კიდევ ერთი გამოვლინებაა ისიც, რომ იმის შემდგომ, რაც დაკარგა ნაციონალურმა მოძრაობამ ხელისუფლება, ისინი ცდილობენ საზოგადოებაში დაამკვიდრონ აზრინ, რომ ის დანაშაულებები, რაც მათ დროს მოხდა და ამას სისტემური ხასიათი ჰქონდა, გიგლიანის ყველობა, რობაქიძის საქმე, ციხეებში პატიმრების წამება და ასე შემდეგ ახლა ხდება. ამიტომაც გვესმის პერიოდულად რაღაც გვარები და ცდილობენ შექმნან საზოგადოებაში განწყობა, რომ ის რაც ხდებოდა სინამდვილეში ახლა ხდება. და ეს ნორმაა. სინამდვილეში სხვაობა ის არის, რომ ერთია რეალური სამსახურეობრივი გადაცდომები და მეორეა, როდესაც ამას სისტემური სახე აქვს და სისტემა ცდილობს დამალოს ეს. სინამდვილეში საჯარო ფინანსებიც აუცილებლად უნდა კონტროლდებოდეს და ჩვენი თითოეული მოქალაქის გასახადებიც ისე უნდა იხარჯებოდეს, რომ ჩვენ ზუსტად ვიცოდეთ ეს რა მიზნებს ემსახურება. მაგრამ პრობლემა ის არის, რომ რატომღაც ერთმა პოლიტიკურმა ჯგუფმა ცინიკურად გადაწყვიტა, რომ ეს წესები, რომელიც არსებობს, მათ არ ეხება და ეხება მხოლოდ სხვა ადამიანებს. ანუ ჩვენც რა დაგვჩენია? ისეთი პოლიტიკური სივრცე უნდა შევქმნათ, რომ ცინიზმი დავტოვოთ ხოთ ცისფერ ეკრანებზე და ეს ცინიკური პოლიტიკური ადამიანები წარსულს მიაბაროთ.